თელაველებმა ერეკლეობა და თელავქალაქობა აღნიშნეს. ერეკლე მეორის 291 წლის იუბილე თელავის ისტორიულ მუზეუმში მეფის სულის მოსახსენიებელი პარაკლისით დაიწყო. მუზეუმში გამოიფინა ქართლ-კახეთის გაერთიანებული მეფის ფერწერული ტილოები. დღესასწაული კი ერეკლე მეორის მოედანზე სხვადასხვა ღონისძიებებით დასრულდა. ძირითადად ნამუშევრები არის ქვილთის საბნები, არის ძველი ქართული ტრადიციული ლურჯის სუფრები. აბა თელავის პრაზნიკი არის და აღნიშნავთ ამას. მე ხარია რომ თოვლითაც აღნიშნავ პირველი თოვლი მოგვიდა. დღეს მეგობრები მელოდებიან და აღნიშნა დღევანდელი დღე. ხოლოცო ყველა თელაველს დღევანდელ დღეს წარმატება, აღმშენებლობა, ბედნიერება. ყველაფერი საუკეთესო ყველა თელაველისთვის მისურვებს. დაბადებიდან არის 291 წლის თავი ქართლ-კახეთის მეფის ერეკლე მეორესი. ერმა არ უნდა დაივიწყოს თავისი ისტორია და თავისი სახელოვანი მამულიშვილები. ქართლ-კახეთის მეფის ერეკლე მეორის პატივისმისაგებად თელავში უკვე დამკვიდრდა ეს დღესასწაული ერეკლეობა და წელსაც ჩვენ სხვადასხვა ღონისძიებებით აღნიშნავთ ამ დღესასწაულს. სოფელ ტანძიაში კი საბაობა იზეიმეს. დღესასწაული აქაც სხვადასხვა ღონისძიებებით აღნიშნეს. მათ შორის გაიხსნა 27 წლის წინ დაარსებული რეაბილიტირებული მუზეუმი, სადაც დიდი მოიგავის ხელნაწერების ასლები და ფოტოარქივი ინახება. საბაობა სულხან საბა ორბელიანის მშობლიურ სოფელ ტანძიაში უკვე მე-13-ეთ აღინიშნა. ყველა ბოლნისეს მიულოცავს სულხან საბას იუბილეს, საბაობას. ძალიან ლამაზი დღესასწაული არის. მიხარია რომ ისე საფუძველი ჩაეყარა და ესეთი ფართო მასშტაბით მიიღო ამ დღესასწაულმა სახე. გაიხსნა მუზეუმი, ძალიან ბევრი სტუმარი გვესტუმრა და რაც შეეხება ჩემი ანსამბლის და უფროსი თაობის ანსამბლის მონაწილეობით შევასრულეთ უძველესი სიმღერა სულხან საბაზე. ეს არის რაღაც სუმცირე ერთი 50-იანი წლების დროინდელი სიმღერა, როცა აი პირველად ჩატარდა საბაობის დღესასწაული და აღდგენილი იქნა უფროსი თაობასთან ერთად და ეს პატარა ჩემი ანსამბლის წევრებთან ერთად შეასრულეს ეს ლამაზი სიმღერა. მე მინდა ბოლნისის რაიონის მაცხოვრებლებს მოულოცნოთ დღევანდელი დღე. ჩვენ აქ ამოვედით, რომ მათთან ერთად გავიზიაროთ ეს სიხარული და ბედნიერება და პატივი მივაგოთ ჩვენს დიდ მწერალს სულხან საბა ორბელიანს. რეაბილიტირებული სახლ-მუზეუმით შევხვედროდით, სამუშოები დასრულდა, მთლიანად შეიცვალა სახურავი, შიგნით კოსმეტიკური რემონტი გაკეთდა, აივნები და გვინდოდა, რომ დღევანდელი დღე მიგველოცა ჩვენი მოსახლეობისათვის.